ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის განცხადებით მერიის ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენელი მათ ტრეპარკში ცოტახნის წინ შემოღობილი ახალი ნაკვეთების აღებას დაბირდა. შეგახსენებთ, ორგანიზაციის დამფუძნებელმა ანა გაბრიაძემ ახალი ნაკვეთები პარკში ორი დღის წინ აღმოაჩინა და მერიის შესაბამის სამსახურებს დახმარებისთვის მიმართა. გეგმის მოსახლეობა ისტორიული ტრეპარკის ტერიტორიაზე მომსახურების ობიექტების გამოჩენას რამდენიმე წელია აპროტესტებს, თუმცა პროტესტმა შედეგი ჯერჯერობით ვერ გამოიღო. ადგილობრივი მოსახლეობის უკმაყოფილებას ტრეპარკში კანალიზაციის ღია არხის და ცხვრის ფარის გამოჩენაც იწვევს. ვითარებასთან დაკავშირებით უსაფრთხო სივრცე დღეს 4 საათზე პარკის ტერიტორიაზე პრესკონფერენციას გამართავს. გუშინ საღამოს მე მქონდა საუბართან საუბარი ზედამხედველობის სამსახურის დიდუბეთ ჩუღურეთის განყოფილების უფროსთან, როგორც წარმომიდგინეს, ბატონ გიორგი მაყაშვილთან, რომელმაც თქვა, რომ დღეს ის შემოღობა, რომელიც გაკეთდა და ის აუზი, რომელიც აეხლა იყო გაკეთებული ერთი კვირის წინ, ფაქტიურად, ანუ ახალი გაფართოებული საზღვრები იქნება აღებული. ხათაშორის მაშინ და დღესაც მოქმედებდა დადგენილება, რომლის შესაბამისად ვერანაირად ვერც დაიკანონებდნენ და მით უმეტეს ვერც გაიფართოებდნენ.